ככה את המעמיס את הדדי של השורשת ועיסתה. פירוצות, יש חשני בש, ועיסת דייבול שמות כוליסם, אחר את הלוקשי. יש תיסם עוד דת הגני, אריס מגרם, יצרוגות מחרי בלי, דה, שחרי ביס נמצרי, יונה בא, דידה בולידה, סנובים תרסופליושי. שמודה תגני, ברניאריאן, מגרם זוגי גבחשו, זוגי ירדה, נוקה כולה, איציס. יש שחרים שגחצי לבוליה, שחרתי עוד זנת קופת, שחרי נוקה. תיתנות ארמושובי, תיכו, אנטיוקידן. תאריכו אמראל, מגרם. מצודה, שחתו תרילי, שולי, גנת לבוליה. תאוויז דוריס שסה במסעד, דה מראוול ניצ'י דאג'יל דאגוי. הגי, חטא בי, הרי ארתי חטאי, סגל של אלמוצמית, וגם אחרי לא מה שכנה. ולי חטאי מצחו ארמה, שתוכנה לי חטאי, שכנה דה, עוד נהיה תישו בלמה, עשווה, גדסה חטאי, אנדיה פיוטה דבוס, דה עם דרוידן, וכוי, იწება ხაწერა სათავეკიდან არის და ლუკა მახარებელმა შექმნა პირველი ხატი ყოდენ ღვთისმშობლის. მას შემდეგ რაც მან ეს თავის ხელთუქმნელი ხატი გადასცა ანდრია პიოტოდებულს. და მისი მოქცევა საქმეებაზე ისედ მოხდა უნებრივად, რადგან იცოდა ძველი აღთქმის წერილი და молодуини месис мошлиса რომ ეს შემეთოთა მიერ იყო გამოთქმული რომ როდესაც პავლე მოციქული გადაგებდა ანტიოქიაში მაშინ დაუახლოვდა მას და გახდა უკვე მისი მოწაფე და დაყვებოდა მოგზაურობაში მან არა მარტო სახარება და მოციქულის კურთხევით არამედ საქმეჭათა მოციქულთა და თუ დააკვირდებით იქ გარკვეულ ნაწილი დასაწყისი მოციქულთა საქმეთა მესამე პირში წერს ხოლმე და პირველი კრების შემდეგ ეუსანტების შემდეგ როცა პავლე მოციქულის მოგზაურობა იწყება პირველ პირში წერს იქ წავედით აქ ვიყავით ეს ნახეთ ის გამოგვეცხადა ისაც რომ ამ დროიდან ის უკვე დააყვებოდა პავლე მოციქულს მის მოგზაურობებში და თვითხილველი იყო ყველა იმ სასწაულსაც მოახდინა პავლე მოციქულმა. მაგრამ ასევე საოცარი იყო თვითხილველი მაცხოვრის მოღვაწეობისა, თუმცა 12 და მოციქულთა რიცხვი არ იყო, მაგრამ ყველაზე ესეთი საკრალური მომენტი მან გადმოსცა სახარებაში. გაიხსენეთ გეცამანის ბაღში ლოცვისას მაცხოვარი რომ სიტყვებსაც აღავლენს ამას სხვა მახარებელს წერენ, მაგრამ საოცარ რაღაცას აღნიშნავს, რომ იმდენად ძლიერი იყო ეს ისი ლოცვა და ვედრება მამისადმი, რომ სისხლის წვეთები გამოვიდა ოფლად მის სახეზეო. ეს მხოლოდ სამ მოციქულს შეიძლება დაინახოთ, იყო პეტრე, იოანე და იაკობი და გადმოცემით იცოდა. თუ ისიც იყო მოციქულთან ერთად, მაგრამ უშუალოდ გეცემანის ბაღში აი ლოცვისას სამი მოციქული იყო მხოლოდ. და რომ გაიგო ეს აღნიშნა წერილში. ერი უდიდესი სულიერი დაძაბულობის დროს შეიძლება მოხდეს. და აი ეს ძლიერი მაცხოვრის ლოცისა, ევედრების მამისადმი, რომ თავისი ნებით წირავს ამ სხებს, რომ სიცოცხლისათვის სიკვდილი არის მუნების საწინააღმდეგო ქმედება. და უფალი თანხდება ამას, თუ კი
შესაძლებელი რომ ამერდეს სასმისი, მაგრამ არა როგორც მე მინდა, როგორც შენ მამა. და სიცოცხლის მომნიჭებელი თანხდება, რომ გემოს სიკვდილს ეიხილოს. აი ეს საოცარი დაპირისპირება საკუთარ თავში და ძლევა სიკვდილზე აქედან იწყება. რომ ამ თანხმობით სიკვდილი დაიძლია მასში და წინა აღდგომით გაცხადა ჩვენთვის ეს ძლევა სიკვდილზე. აი ეს აღწერა უკამახარებელმა. საოცარი რომ არა მარტო მხატვრობის ნიჭით იყო დაჯილდოებული, პოეტის ნიჭით იყო დაჯილდოებული. ის საგალობლები, რომელსაც გალობ დღეს ეკლესიაში, ლუკა სახარებიდან არის წებული. ხოთ ზოგი სიტყვები ჩვენ გალობ ისულ ხატო გიხაროდნენ მადლეულ მარიამ და იქ არის უეთ ხარება ავრანგელოსა მადლე მარიამ ფალი შენთანაა. ეკურთხეულ ხარ შენ დედათა შორის. აი სიტყვები ლუკა მახარებელმა ამიტომ. სიმე ღვთის მიმქრალი სიტყვები აძგანუტე მონაშენ მეფის შენისა. ისე ლუკა მახარებელის მიერ არის შემონახული ჩვენთვის ეს სიტყვები. და ღვთისმშობლის გალობა, როდესაც ელისაბედთან მივიდა ადგებს უჩემ მეუფალსა. ეს ის რომელსაც ჩვენ გალობთ ყოველთვის ცისკრის ლოცვისას ესეთ ლუკა მახარებელს ეკუთვნის. ეს სიტყვები, მაგრამ თავი ჩვენთვის არის მისი ღვაწლი თანადგომა, ერთგულება, დიდებული მოციქულ პავლესი და შემდეგ იგი ეპისკოპოსად იკურთხა და მას ის განაგებდა თავის ეპარქიას და 84 წლის ასაკში მოწამეულ დაღესულა და ისე საფათუნდო და იმ დარმათ საჯულს მისი დასჯა, რომ აღარ დაელოდა სანამ ჯვარს გამზადებდნენ და რამე კიდე არ მოხდესო. ეხავე და ზეთის ხილის ხეზე ჩამოკიდეს. ესე სიმბოლურია. ზეთის ხილი წყალობის სიმბოლოა. ასე არის ბერძნული სიტყვით ხოლმე. ზეთი ელეოს, ან ელეოს წყალობას ნიშნავს. რომ აქაც ღვთის წყალობა არ მოკლდებას და ეს სუნელოვანი ზეთი მირონი გარდამოვიდა. ამ რაღაცას მოქმედება აღესრულა მის საფლავზე და შემდეგ იგი გადაშენებული იმპერიის დედაქალაქში პეტრე კონსტანტინეს მიერ. აი ესეთი დიდებული მოციქულ შენებარი დღეს და მართლაც მეტი გულდასმით აკითხვა, იმიტომ რომ განსხვავებით სხვა მახარებლებისაგან მან მიწერა ერთ წარმართთაგან მოქცეულ ქრისტიანს, რომელზე ესე იგი ელინისტური განათლება ჰქონდა და რომელი და ელინები ისტორიულ ასპექტში ხედავდნენ ყველაფერს და სჯეროდა თუ ეს დაფიქსირებულია ისტორიულად თარიღი, ადგილი, დრო, ვიღაცას და ვაფშეთ მაშინ დამაჯერებელი იყო მათთვის ეს და ამიტომაც სახარებაში აღნიშნავს რომ აი ვისაც კეისის დროს იყო ესე იყო როცა აღწერა მოხდა და მიუთითებს ზუსტად ადგილებს აკავშირებს საღთო ისტორიასთან და საეკლესიო გადმოცემებთან, ძველი აღთქმის ეკლესიის გადმოცემებთან, რომ არგუმენტირებული ყოფილიყო ფაქტობრივი ასეთ მასალით წარმართთათვის და წარმართთან მოქცეულთათვის. და სწორედ აი ამ ლუკა მახარებლის ამ ისტორიული ფაქტების მოწოდებით შესაძლებელი გახდა გარკვევა მაცხოვრის შობის დასასწაულის.
როდესაც ის სიხსენებს იოანე ნათლისმცემლის მამას ზაქარიას. ამის აბიეზრიგიდან იყო და აბიეზრიგი როდის უწევდა ტაძარში მსახურება, ეს ცნობილი იყო იმ პირველ საუკუნეში, სანამ ტაძარი დაინგრა, ცნობილი იყო. და ეს იყო შეგნების მეორე ნახევარი. და ორკვირიანი იყო მსახურება. და მე შემდეგ გამოვიდა მსახურებიდან, მე უკვე მათ შეეძინათ იოანე და როდის მოხდა ხარება ღვთისმშობლისა? თავრანგელს დასი უბნება ისევ ლუკა მახარებელი ამბობს რომ თესა მეექვსესაო. როდესაც იმას აკვია ზაქარიას ელისაბედს უკვე შეეძინათ, ამ ჯერ ჩასახული იყო იონა ცემელი და მიდგომელი იყო ელისაბედი, შემდგომ ექვსი თვისაო. გადათვალე და მივიღეთ ჩვენ უკვე ხარების დღესასწაული. აქედან უკვე ჩვენ იონა ნათლისმცემლის შობის დღეს ვიცით ივლისში და შესაძლოა უკვე მაცხოვრის შობის დღეს. აი ეს ისტორიული ფაქტიც კი შემოგვინახა, ეს თითქოს არა მნიშვნელობა აქვს როდის დაიბადა, რომელ დღეს, რომელ თვეს, მაგრამ აი ეს დეტალიც კი შენარჩუნებულია ლუკა მახარებლის ასეთი ზედმიწევნით სიზუსტის და ფაქტების მოწოდების საფუძველზე. ამიტომ ვმადლობთ უფალს, რომ ყველა მახარებელი თავისებურია, ნიჭი დაჯილდოებულია, რომ სულად გადმოეცათ მაცხოვრის მოსთან ქვეყანაზე დამაჯერებლად და არა მარტო როგორც ფაქტი, არამედ როგორც სიტყვა, როგორც სიყვარული და როგორც განგება დიდი ღვთისა და საოცარი მოსილება და მოქმედება უფალს ქვეყანაზე. მადლობთ უფალს ამ დიდი წყალობისათვის, რომ დღეს თქვენ მოისმენთ სახარება ლუკასაგან. ეს იგავი, რომ მათესთანაც არის, მაგრამ დღეს ლუკას გამოისმენთ და ეს იგავი ჩვენს ოთხ კატეგორიის ადამიანებს. ვინც ზისპირასო იყო, ვინც კლდოვანზე იყო, ვინც ეკალბარდებში და ვინც ნოყირი ნიადაგი იყო იმ თესის აღმოცენებისათვის. ის თესლი ღვთის სიტყვა არის და ზისპირასო ეს გზა ხო ის არის, თუ მუდამ მოძრაობის სიმბოლოა. ანუ ამოვების ამოებაში ყოფი ადამიანი ისმენს სიტყვას, მაგრამ ყურადღებას არ ამახვილებს და იკენკება ჩიტების მიერ, ანუ ამას როს მასტური სულების მიერ ეს სიტყვა და ფესაც კიდევ გაიგდოს. კლდოვანი არის ნიადაგი ადამიანის, თუმცა უნდა თუ იყოს მართალი, გონია თავის და მართალი და ეძიებენ ეშმეტებას, მაგრამ უგულის ხონიც არიან ამავე დროს და თვით დაჯერებულნი, ამიტომ კლდოვანი არისო. რბილი ნიადაგი კი არის, კლდოვანია, ანუ შეუვალია რაღაცაა და კი უხარია სიტყვა, მაგრამ სიღრმე ფესვის არა აქვს მასში და მალევე ხმება ეს სიტყვა. მესამე არის ასევე ამოებაში ჩასული ადამიანი, მაგრამ მრავალნაირ საზრუნავით დატვირთული და ეს ეკალბარდებში ჩავარდაო, ეს მარცხენა. აი მრავალნაირი საზრუნავით დამძიმება ადამიანისაც იმ ღვთის უგულისხმოს, ღვთის სიტყვის მიმართ. რატო? ღვთის სიტყვა ღრმა და დიდია, რომ ის რომ დაიტია ადამიანმა, მთლიანად უნდა გახსნა გული და გონება მისის და განთავისუფლდე ამ სოფლისაგან. რომ შენში არა მარტო გულში გაითესოს, აღმოცენდეს გონებაშიც, გულშიც, სულში და ნაყოფი მრავალი მიიღოს. აი თუ ნაყოფს არღებულობს, ესე იგი ან კლდოვანია ნიადაგი, ან ნეკალბარდებში ჩავარდა ეს მარცვალი და ამიტომ ვერ გაიხარებს დიდხანს და ვერ გამოიძებს ნაყოფსო. ხო, ნაყოფიერი ნიადაგი. და განაყოფიერება ნიადაგში ჩვენი გულისა ხდება
საქმით, სინანულით, ცოდვის განცდით, მოწყალების საქმეებით, ხელმოქმედებით და თანდაბლობით და მორჩილებით უფლის მიმართ, ეკლესიის იერარქიის მიმართ, მინდა წერილის მიმართ, ის სიტყვის მიღებით და ახსნულებით, რომ არ ეძის პავლე მოციქული რთა უგზავნის ეპისტოლეს, რომელიმე თავად ამდგნობ ეკლესიას, დაზესო, აი ამას კარგია რომ თქვენ შეიძლება აღმოცენდა სიტყვას და მოწყალების საქმეს უნდა გააკეთოთ აუცილებლად. რათო თუ შენ არ გაიღე მოწყალება, მადლსაც ვერ მიიღებ. ცოდნა გექნება, მადლია რა. აი, სწორედ ლუკა მახარებელი არის, ვინცე ეს მიიღო ეს მართვალისთვის სიტყვა გულში, გაიხარა, ფესი გაიდგა და მადლი მოისხა და მრავალ ნიჭით ასე ვთქვათ გაგვახარა ჩვენ და სულ მთელი მსოფლიო ისე აღწერა ეს ყველაფერი სახარებაში. მე თვითონ დაგვიწყეთ გახარო ჩვენ და გიოცოთ კიდევ დღევანდელ დღეს მშვიდობა, ერთობა და სიყვარული სუფევდეს ქვეყანას.